სიამოვნები წარმოგიდგენთ სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ყოფილი მოსამართლე და ასევე საქართველოს უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე იურიდიული სამართლის დოქტორი პროფესორი ბატონი მინდია უგრეხელიძე შემოგვიერთ და მოგესალმებით ბატონი მინდია. იბამშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. გვაპატიეთ ასეთი მოკლე წარდგენისთვის. წაიღებდა მთელ საეთერო დროს. სასიამოვნოა რომ გვესტუმრეთ. კარგ თემაზე უნდა ვისაუბროთ, არ გაგვიმახვილებ ყოველ შემთხვევაში აქამდე ამ თემაზე ყურადღება. იურიდიული ტერმინოლოგია. ვიდრე დავიწყებდეთ თქვა ემაზე საუბარს თუ რა მდგომარეობაშია დღეს და ჩემი წარმოდგენით მე მგონი არ უნდა იყოს არც ისე კარგ მდგომარეობაში, მანამდე საზოგადოდ რომ გითხრათ, რამდენად მდიდარი იყო ან არის დღესაც ქართული იურიდიული ტერმინოლოგია. მოგესალმებით თქვენ და მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მე შემიძლია განვაცხადო, რომ ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ნაწილი ქართული კულტურისა, რომელიც თავისთავად დიდ ადგილს იკავებს სოფლიო კულტურის საგანძურში, ახლავთ ქართული იურიდიული ან სამართლებრივი ტერმინოლოგია. ამას ჰქონდა თავისი მიზეზები, გარდა იმისა, რომ ჩვენი წინაპრები ეტყობა, მეც ფიქრობდნენ და მეც მუშაობდნენ, ვიდრე ჩვენ ვახერხებთ ამას დღეს. ამას ემატება ის, რომ ქართული სამართალი იყო ნასაზრდოები სხვა სამართლებრივი, ასე ვთქვათ, მიღწევებით. ეს იყო ბერძნული სამართალი, ეს იყო ებრაული სამართალი, ეს იყო სომხური სამართალი, სხვა შორის და ბევრი სხვა სამართალი, რომელთაც საკმაოდ გამდიდრებულია ქართული კულტურა. მაგრამ როდესაც ითარგმნებოდა ისეთი ძეგლები, როგორიცაა თქვათ, სადღეისო ცნობილი, თქვათ, მცირე შულის კანონი ან დიდი შულის კანონი და მრავალი ასეთი სხვა, როცა ხდებოდა ეს ყველაფერი, ეს არ იყო უბრალო მექანიკური შესრულება რაიმე სამუშაოსი, არამედ ეს იყო შემოქმედებითი თარგმანი და ამ დროს იხვეწებოდა, დგინდებოდა და მკვიდრდებოდა ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, ხარისხის ქართული იურიდიული ტერმინოლოგია. საოცრებებია იქ ისეთი, რომელიც წარმოდგენა ზოგჯერ ძალიან ძნელია და ძალიან მდიდარია. მე ვიყავი ძალიან ამაყი, მაგალითად თქვენ ახსენეთ სტრასბურგი და როდესაც ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციაში მრავალი სიტყვაა საჭირო იმისთვის, რომ გამოხატონ ერთი რომელიღაც აზრი, ახლა მოგახსენებთ, როცა ქართული იძლეოდა საშუალებას, გვეხმარა ისეთი არაჩვეულებრივი ქართული სიტყვა, რომელიც ასე იქიდან მოდის, როგორც არის ვალაუვალი მოვალე. არაჩვეულებრივი. ხო და აი ასეთი ამბები იყო ძალიან განვითარებული, მაგრამ რა თქმა უნდა ცხოვრება ვითარდება, ტერმინოლოგიაც მოითხოვს ახალ-ახალი რეალიების ასახვას, ჩემო ბატონო, და გამოხატვას და მე ვარ ბედნიერი იმით, რომ მუშაობდი საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ეკონომიკისა და სამართლის ინსტიტუტში, რომლის დირექტორი გახლდათ აკადემიკოსი პაატა გუგუშვილი, ხოლო ჩვენი ხელმძღვანელი სამართლის სექტორისა იყო ჩემთვის უსაყვარლესი და უძვირფასესი პიროვნება ეს ქალბატონი თინათინ წერეთელი, ასევე ჩვენი აკადემიის წევრ-კორესპონდენტი, რომელიც ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა და მან ჩაგვაგონა ჩვენ მის მოწაფეებს, რომ ყოველი პრაქტიკული საქმიანობა, საინჟინრო იქნება ეს, სამუსიკო იქნება თუ სამართლებრივი, უნდა იყოს განუყოფელი იმისგან, რომ შენ მარად უნდა გუშაგობდე შენს ენას, საზოგადოდ შენ მშობლიურ ენას და ამავე დროს იმ ტერმინოლოგიას, რომელთაც ესათვის დარგი წარმოსდგება. ბატონო მინდია, მდიდარ წარსულზე ვსაუბრობთ და იყო წარსულში მდიდარი იურიდიული ტერმინოლოგია, მაგრამ აი დღეს რა ხდება, საინტერესოა, ბუნებრივია ენის განვითარებასთან კავშირშია იურიდიული ტერმინოლოგიაც. ენასთან მიმართებით ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ახლა მაინც და მაინც სახარბიელო მდგომარეობა არ არის. რა შეეხება იურიდიულ ტერმინოლოგიას, რას გვეტყვით და რა არის ყველაზე ხშირი შეცდომები, რომელსაც ჟურნალისტები ვუშვებთ ხოლმე? იცით, ვიდრე მაგ მოვიდოდე, მე წარსულიდან კიდევ დამრჩა რაღაც აუცილებლად სათქმელი და იმას აუცილებლად ვიტყვი. სწორედ აკადემიაში მუშაობის დროს იყო ტერმინოლოგიის განყოფილება ჯგუფი, რომელსაც ხელმძღვანელობდა ქალბატონი როგნეტა ხამბაშიძე, იქვე იყო ბატონი კონაგი გინეიშვილი და კიდევ არაერთი და ორი ადამიანი, რომელმაც უზარმაზარი ამაგი დასდეს ტერმინოლოგიის განვითარებას, მეცნიერული ტერმინოლოგიისა და მათ შორის ჩვენი იურიდიული ტერმინოლოგიის განვითარებას. მაგრამ ქართული იურიდიული ტერმინოლოგიის იმ დროინდელი 60-იანი წლების განვითარება უკავშირდება დიდი პეტრე ქავთარაძის სახელს, რომელმაც თავის დროზე შეადგინა სიტყვანი, ზოგჯერ არასწორად ხმარობენ ჩვენთან სიტყვარს, არასწორია სიტყვანი,
და აი ამ სიტყვანის საფუძველზე გაიშალა მუშაობა და შემდგომ თინათინ წერეთელმა, ბატონმა ისიდორე დოლიძემ, ბატონმა გივიჟვანიამ, განსაკუთრებით დავით ფურცელაძემ და ჩვენ ვსხვავდით ჩართული ახალგაზრდები, შექმნეს პირველი იურიდიული ტერმინოლოგია, რომელიც იყო რუსულ-ქართული ნაწილი, მერე იყო იმედირო ქართულ-რუსულიც გაკეთდებოდა, მაგრამ ამასობაში დაიწყო ის პროცესები საქართველოში, რომელმაც შეანელა, დააბრკოლა, საზოგადოდ ენაზე ზრუნვა, მიუხედავად იმისა, რომ კომისიაც არსებობდა ქართული ენისა და ყოველივე სხვა, და დღეისათვის შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ გვაქვს სავალალო მდგომარეობა. რისი საბუთიც უწინარეს ყოვლისა არის ის დოკუმენტები, რომლებიც საკანონმდებლო პროდუქტის სახით დევს ჩვენს წინაშე. აიღეთ თქვენ ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, სადაც აზრობრივი დამახინჯებანი არის. მე მიგვირს, მიუხედავად იმისა, რომ არსებობდა ამის საშუალება, რომ თავიდან აგვეცილებია, როგორ არის იცით, სამართალში სიტყვას განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ ამ სიტყვასთან არის დაკავშირებული ადამიანის უფლებები და მის ფარგლები. სიტყვის შინაარსზე და მის სემანტიკაზე და მის გაგებაზე და ინტერპრეტაციაზე და ჰერმენევტიკაზე არის შემდგომ დამოკიდებული ადამიანის უფლებების შეიზღუდება, გაფართოვდება თუ იქნება რაღაც შუალედურ მდგომარეობაში. და ამ მხრივ, აი რომ ნახოთ თქვენ რომის სტატუსი, სტატუტი მაბადიეთ, რომელიც არის საერთაშორისო ხელშეკრულება ჰააგის სასამართლოს შესახებ, სადაც სხვა შორის ზოგიერთი ჩვენი თანამემამული საქმეც არის დღესდღეობით, ჩემ ბატონომ, აღმოჩნდება, რომ ეს არის სამარცხვინო თარგმანი, სადაც მაგალითად ისეთ შეცდომებია, რომლის განმეორებაც კი მწვენია. მაგალითად, მაინც. მაგალითად, ომის დანაშაული, ეს არის სასამართლო, ჰააგის სასამართლო, რომლის იურისდიქცია ვრცელდება ოდენ 4 შემთხვევაზე საერთაშორისო დანაშაულისა. ეს არის ომის დანაშაული, გენოციდი, ჩემო ბატონო, ადამიანურობის წინააღმდეგ დანაშაული და ამ თავარი არის ის, რომ ომის დანაშაული ზოგჯერ არასწორად მოხსენიებულია, როგორც სამხედრო დანაშაული, რომელიც გაცილებით უფრო ფართო ცნებაა და იგი სულ სხვა რამეს გულისხმობს. ნუ ამის ჩამოთვლა წაგვიყვანდა ძალიან შორს. კი, შორს წაგვიყვანდა, საერთოდ. მაგრამ ამასთან ერთად ეს ამბავი მოხდა მაშინ, დამთავრდა და მერე წავიდა დაკნინება მდგომარეობის ამ მხრივ. დღეისათვის ეს არის ურთულესი მდგომარეობა, მაგრამ მე მინდოდა დადებითი ამბებიც, ასე ვთქვათ, აღმენიშნა. როდესაც ქართული კონსტიტუციის მიღება ხდებოდა 1995 წლისა, იქ ერთხელ გაიჭედა რაღაცნაირად ეს მსჯელობა, იმიტომ რომ უნდა თქმულიყო რახნით დაიკავებს თანამდებობას მოსამართლე. და იქ ეწერა, რომ მოსამართლეები დაინიშნებიან 10 წლით. ну аман გამოიწვია არაფორმალების მაშინ მოგეხსენება თქვენ რომ ჩვენი პარლამენტი შედგებოდა ყველა ჯგუფისაგან და ყოველი პოლიტიკური ძალისაგან რომელიც კი ქუჩაში ხმაურობდა თქვენ 10 წელი მსახურობდით როგორც სტრასბურგში ასევე საქართველოში ხო დაახლოებით დაახლოებით ეს თქვა და ზუსტებით მაგრამ ზოგადად შეიძლება და მაშინ მოხდა ასეთი რამ რომ ესე იგი საშინოდ აღბორგდნენ ადამიანები, რომლებსაც იმდენად ტერმინოლოგია კი არ აინტერესებდათ, რამდენადაც აინტერესებდათ, რომ თავმჯდომარე ვინც იყო შევარდნაძე, მისთვის დაბრკოლება შეექმნათ, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური ამოცანა იყო ასეთი და თუ გაუჭირდებოდა და ჩაუვარდებოდა ის იყო კომისიის თავმჯდომარე, ამით იქნებოდა დიდი ზეიმი, ასე ვთქვათ, მისი მოწინააღმდეგეებისა და მაშინ აუხირდნენ, ასე ვთქვათ, ამ პროექტს, იმით რომ დანიშნა, როგორც შეიძლება მოსამართლისო. ერთი მოსამართლე და დანიშნა ჩვეულებრივი ამბავია, ესეც ის ყოველმა პირველ კურსელმა ამერიკაში ან ინგლისში ვთქვათ, მაგრამ მეორე არის ის, რომ არჩევის თქმაც არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ამ საკითხებს არ წყვეტს კონსტიტუცია, მერე ეს ორგანულმა კანონმა უნდა გადაწყვიტოს. ას იზამს კათულმა არის. და მაშინ მახსოვს, როგორ დაგვეხმარა ჩვენ ქართული ენისა და ქართული ტრადიციის ისა და მაშინ შემოვიდა სწორედ და ცხონებული სერგო ჯორბენაძე ყოველთვის ასე ვთქვათ რაღაცნაირად მეფერებოდა ამ თვალსაზრისით, რომ მე მივაშველე მაშინ სიტყვა დავწეროთ გამწესება და დავწერთ, რომ მოსამართლეებად გამწესდებიან 10 წლის ვადით და მერე 10 წლის ვადით გამწესდებიან და მერე ორგანულმა კანონმა გადაწყვიტოს ვინ აირჩევა და ვინ დაინიშნება და დარჩა ესა და მერე გავრცელდა და ეს იყო დადებითი შედეგი. მაგრამ ახლაც ასე მოქმედებს, ხო? ახლაც 10 წლის ვადით ინიშნება. არა, მაგას არა აქვს, რომ თავარი არის რომ ეს სიტყვა ინიშნება ქართულ ენაზე ლაპარაკობ. ამიტომ თავარი არის ის, რომ დღეს დარჩა და მარტო იქ კი არ დარჩა.
ყველა კანონებში ძალიან ხშირად გამოიყენება გამწესდება, გამწესდება, გამწესდება. ეხლა უარყოფით შედეგები. უარყოფით შედეგები ეს არის შეიძლება ითქვას გროტესკული ვითარება, იმიტომ რომ როცა ჩართავ რადიოს მოისმენ ისეთ სიტყვას, როგორც არის თქვათ ექსტრადაცია. ექსტრადაცია ასეთ სიტყვა არ არსებობს, არის ექსტრადიცია, ეს უკვე ჟურნალისტების ასე თქვა წოდებებია. ლომი რომ გარდაიცვალა, ბატონო. ეს გამდენად უკვე ჰუმანური არის ალბათ. რამ გაგახსენათ. მართალია ეს იურიდიული ტერმინოლოგიის სფეროს არ განეკუთვნება, მაგრამ ის ვითარება, რომელიც სუფევს საზოგადოდ ქართულ სიტყვა ხმარებაში, სწორად და სნაიპერულად სწორად ნახვა სიტყვა ხმარებაში, აისახება მერე ამ ტერმინოლოგიაშიც რა. ლომი გარდაიცვალა, მე მოვისმინე ჩემი ყურით, როგორ აღნიშნე ეს ფაქტი. რა თქმა უნდა, ძალიან გამეხარდა, რომ თქვენც ყოლი ხართ კოლეგა ამ თვალსაზრისით. აჰა, მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან ხშირად ამბობენ კრიმინალი, ვთქვათ, ადამიანთან მიმართებით, ეხა ვიცით, რომ კრიმინალი დანაშაულს ნიშნავს და არა ვთქვათ დამნაშავეს. რა თქმა უნდა, ბევრი რამე არასწორად გამოიყენება, ზოგიერთი ძალიან მაღალი თანამდებობის პირი განსაკუთრებით წარსულიდან ამას იყენებდა, ეს კრიმინალია მაგალითად. რა თქმა უნდა, ეს არ არის სწორი. ასეთი გამოყენება ამ სიტყვისა, მაგრამ არასწორი შემთხვევიდან კიდევ გამახსენდა ერთი. ეს არის მაგალითად ნასამართლეობა, ვთქვათ რა, რა ნასამართლეობა, ასეთი სიტყვა არ არსებობს, არსებობს ნასამართლობა. ესე იგი ჩვენ ისე გავზარმაცდით, ისეთი ზერელენი გავხდით და ზედაპირულნი, რომ უბრალოდ ორთოგრაფიულ ლექსიკონში ან ვთქვათ ჩვეულებრივ ლექსიკონში ჩახედვის საც ისიც კი გეზარება, რომ კანონში არც არა ნახმარია, საიდან მოაქვს, არ ვიცი, მაგრამ ყველა შემოსფოთველი ციტრა იყო. მე სამომაღლეში მიხდება ახლა სამართლის სწავლება და ერთ-ერთ მათგანში ჩავატარე ასეთი რამ, ჩამოწერე დაფაზე, თქვათ ექსტრადიცია, ჩამოუსვი ხაზი და ექსტრადაცია. და ვკითხე, ესე იგი, მთელს ჯგუფს, ის დაახლოებით 57 კაცი იყო იმ დღეს თუ რაღაცა, ასეთი დაახლოებით, რომელი მიგაჩნიათ სწორად, ექსტრადიცია თუ ექსტრადაცია? უკლებლივ ყველა მხარი დაუჭირა არასწორ ფორმას, რომ ექსტრადაცია. იმიტომ რომ ტელევიზიით ისმის ასე. აი და მე ვიკითხე, მე რა ვქენი, იცით, მე ვიფიქრე, სოციალურ ფსიქოლოგიაში არსებობს ასეთი თეორია, წამხედურობის თეორია, ჩემო ბატონო, რომელიც ნიშნავს იმას, რომ შენ თუ ერთი მიმართულებით დაიწყე, თქვა ცქერა რა, შეიძლება მთელი ქუჩა გაჩერდეს და დაიწყოს იმანაც ცქერა, ისე რომ არ იცის რა ხდება. და შეიძლება არაფერს არ ყურებ, არაფერს და ისინიც არაფერს, მაგრამ შენთან ერთად ეძებენ რა. ანუ ერთი ადამიანი მიგვიდა და შეიძლება გაიგო ერთმანეთს ამათ, მაგრამ მე ჩავატარე, ესე იგი, პერსონალურად ცალ-ცალკე ვკითხეს სხვა მომაღლეში და სხვა ჯგუფში. იგივე შედეგია. მე დავსვი კითხვა. და რატო აბა როგორ უნდა მიხმაროთო და როგორ უნდა იხმაროთ და ასე უნდა აბაო აბაო რადიო და ტელევიზია რო ასე ლაპარაკობსო გავლენა დიახ აი ასე ხდება დამახინჯება არა მარტო ტერმინოლოგიისა არამედ ცნობიერებისაც იცით ბატონო მინდია თავად დარგის სპეციალისტებისგან მოდის უფრო ხშირად აი თქვათ იურისტებისგან რაღაც არასწორი შეცდომები და შემდეგ ამას ჟურნალისტები იმეორებენ არა არ ეთანხმებით არა რა თქმა უნდა არ ეთანხმები იმიტომ რომ საბუთი ჩვენი დარგის თანამდებობის პირები ვთქვათ პარლამენტის წევრები ასე პარლამენტის წევრი ხო იურისტი არ არის შეიძლება იყოს მაგალითად ბოტანიკოსი ან არა ზოგიერთი ყარი მაინც იურისტი და მაინც ამახინჯებს და ტერმინი არა დამახინჯებით ვინ არ ამახინჯებს რა თქმა უნდა დამახინჯება ყველა ისე ანუ თქვა ჟურნალისტებს მუდამ აღარებს მე დღეს თქვენთან საუბარში რამდენი შეცდომა დავუშვი ეს არის რაღაც პატარა უნებლიე გამოვლინებანი მაგრამ მე ვლაპარაკობ რომ იურისტები იმის გამო რომ ისინი მიბმულნი არიან და მიჯაჭვულნი არიან კანონმდებლობასთან და ასე შემდეგ თუ კანონმდებლობა სწორად არის დამუშავებული და წარმოდგენილი მე მახსოვს ბატონი ოთარ კაპანაძე ჩემი საყვარელი მეგობარი ალპინისტი ტერმინოლოგი და ისა დიდ ამაკს ვდებდა ჩვენთან როცა თანამშრომლობდა მე ხლა არც ვიცი სად არის და რასაკეთებს მაგრამ მუშაობდნენ ამაზე სერიოზულად და ეხლა მე მეჩვენება რომ ზოგჯერ ეს მივიწყებული ენას უნდა გუშაგობდეს. აი როგორ ბატონო მინდია იცით ზოგადად არა მარტო ეხლა ჩვენ კონკრეტულად თქვა საუბრობთ იურიდიულ ტერმინოლოგიაზე მაგრამ ჩვენ თითქმის ყოველ პარასკევით ვუთმობთ ამ თემებს ეთერს და სულ ეს გვესმის რომ ზოგადად ენობრივი სამყარო არის ძიმე მდგომარეობაში და ამით დაიწყეთ თქვენ საუბარი. აი როგორ უნდა მოხდეს თქვათ ამ პროცესის შეჩერება ან და გამოსწორება აი ამ რაღაცა დარღვევების რა უნდა გაკეთდეს? იმდენ ფაქტორთან არის დაკავშირებული ეს განმარტება. ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი რომ იქ გამორჩევა რამისი ძალიან ძნელია. მე გეტყვით ახლა ერთ-ერთ მიზეზს და თქვენ თვითონ განსაჯეთ.
ჩვენი პოლიტიკოსები, განსაკუთრებით ახალი პოლიტიკოსები, რომლებმაც ჩაირბინეს რამდენიმე თვითუცხოეთში, იყიდეს ვთქვათ ხელსაყრელი და შემდგომ ასე ვთქვათ, მე მქონია შემთხვევა, როდესაც რომელიმე ახალგაზრდა პოლიტიკოსი მე მასწავლიდა რაღაცას და როცა ვკითხე როკი, მაგრამ თქვენ ასეთი ამბიცია საიდან გაქვთ მეთქი? მეო ბატონო, ამადამ უნივერსიტეტში ვსწავლობდი. აი ბატონო, მინდია სწორედ ეგ. აღმოჩნდა რომ მე ვასწავლიდი იმ უნივერსიტეტში. თქვენი თაობის იურისტები არ მქონდა მხედველობაში, როდესაც თქვი ტერმინოლოგიის დამახინჯება, როდესაც ვახსენე. ანუ არიან ახალგაზრდები, რომლებიც წავიდნენ, ისწავლეს უცხოეთში და კალკს, ანუ ძალიან ცუდად თარგმნენ უცხოურიდან და ამით მოგიტანთ მაგალითს, მაგალითს. მაგალითად. სამართლი მოგიტანთ ახლა მაგალითს. და ენაც ბუნებრივია. კი ბატონო, სამართალში თუ მუდმივად არ ეძი ახალი ამბები, არაფერი არ გამო. შეგეძლოთ რა არის? არის ასეთი გამოთქმა: method knuta i pryanika რუსულად, ინგლისურად ეს არის method of stick and carrot. ეს ნიშნავს ჯოხისა და სტაფილოს, ეს ნიშნავს დაჟჯისა და წახალისების მეთოდს, რა. ეხლა, როდესაც შენ ამას თარგმნი ასე, უვიცად და გემოვნოთ, რომ ეს არის მათრახისა და ტკბილკვერას, ის ანუ ეს საშინელებაა, ეს არის ყური და ყურის დაფთაფები შეიძლება დაიფხრიწოს ისეთ ვითარებაში. ამიტომ, როდესაც ჩვენ იქ მუშაობდით, ჯერ კიდევ ახალ ამბებთან დაკავშირებით, მე დიდი მადლობელი ვარ ქალბატონ თიაწულუკიანისა, რომელიც არაჩვეულებრივ პარტნიორობას მიწევდა ამ მხრივ თვალს, სხვა შორის და აი შევიმუშავეთ მაგალითად, ვერ მოვიძიეთ რაღაცა ისეთ ტერმინები, როგორიცაა თქვათ სახრისა და სახრავის პოლიტიკა, ლამაზათაც ჟღერს. ანუ ტერმინ შემოქმედება თქვენ დროს მიმდინარეობდა, ახლა აღარ არსებობს ასეთი რამ და პირდაპირ. არა, შეიძლება არსებობს, მაგრამ არასწორად თუ წარმართე მაგას ტერმინოლოგიური მუშაობა ქვია, მაგაუგებრობა ასრულია. ასევე იყო იქ მაგალითად pigeon hall procedure თქვათ და უნდა გავგეკეთებია ეს ყოველდღე, რა, მაგრამ ქართულად ხო გჭირდებოდა ერთმანეთთან საურთიერთოდ და მოიგონეთ იქ თქვათ დათელვის პროცედურა, ვთქვათ, როცა პროექტი მოითხოვს დამუშავებას, აი როგორც დათელვა ხდება თექის ან რაღაცა. გასაგებია. მუდმივი მუშაობა, საჭირო ძიება და ასე შემდეგ. ვერ განვითარდება ენა და ვერ შენარჩუნებს. მიზეზზე გიპასუხებთ ახლა თქვენ რომ ბრძანეთ. ეს რა არის, იცით, ჩამოდის ახალგაზრდა აქა და იმისთვის რომ დაამტკიცოს თავისი განსავლულობა და განათლებულობა, ცდილობს რომ უცხო სიტყვები დაამკვიდროს და ისაქნას, იცით, საშინელებები ხდება ამ თვალსაზრისით, წარმოუდგენელი რაღაც მაგნიჯები ხდება და მეცაც გეტყვით, ზოგჯერ ზედმეტობანი ხდება. აი მაგალითად ძალიან გავრცელებულია ახლა ეს მოტივაცია აქვს და მოტივაცია არა. კი, კი, სულ მოტივაცია უცხოური სიტყვაა და არაფერი არა მაქვს საწინააღმდეგო ფსიქოლოგიაში. მოტივაცია ახლა უზნაძე ძალიან ხშირად აქვს თავის ადგილას, მაგრამ მოტივაცია არის იგივე დაინტერესება. და როცა ერთი უცხო სიტყვა გაქვს დაინტერესება, მოტივაციის შემოტანა ემსახურება იმას, რომ შენ ამით განაცხადო, რომ აი რაღაცით გაამდიდრე და შეესწინე. მეცაც გეტყვით, ქართულ იურიდიულ ტერმინოლოგიაში ერთი თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი და ჩვენი პოპულარული, ასე ვთქვათ, ვაი და ვაგლახ იურისტის წყალობით, ჯერ ბატონო, დამკვიდრდა ისეთ სიტყვა, როგორიც არის გირაო. კაცის დაგირეება შეიძლება, ეს წარმოუდგენელი ამბავია, ეს იგივე თავდებობა, მაგრამ საწინდრით თავდებობა. და იმის ნაცვლად, რომ ეს გაკეთებულიყო ინგლისურიდან და უცხოენებიდან რაღაცნაირად შემოქმედებითად, დამკვიდრდა და დღეს გირაო იხმარება, როგორც სრულიად, ასე ვთქვათ, ლეგიტიმური სიტყვა, რაც რა თქმა უნდა არ ვარდა. საერთოდ უხვად ხმარება უცხოური სიტყვების მშობლიურ ენაში ნიშნავს იმას, რომ არიცი სათანადოდ მშობლიური ან რაღაცა პროვინციალისტი. არა, რაღაცნაირად არ გენაღლება შენ მშობლიურია. თან არციცი ალბათ, იმიტომ რომ ვერ არის. გერმანელები ამ მხრივ ლამის უკიდურესობამდე მიდიან, როდესაც ტელევიზიასაც კი არ ხმარობენ იმის გამო, რომ ასე ვთქვათ, გერმანულად გამოთქვამენ შორს ხედვის, ასე ვთქვათ, იდეას, ხომ? და ქართველებს აბსოლუტურად არ ენაღლებათ, ოღონდ კი თავი გამოიჩინონ ეგრეთ წოდებული უცხოურის გავლენით, გაწირავენ ასე ვთქვათ ყველაფერს და ეს ჩემი აზრით ძალიან მავნე ტენდენცია არის, რომელსაც ჩვენ უნდა აღუდგეთ წინ, ვებრძოლოთ ყოველნაირად და შევეცადოთ. მაგრამ ეს მხოლოდ ერთი ფაქტორი მოგახსენეთ, არის მრავალი სხვა ფაქტორი, ზოგჯერ ეს წარმოცობაა, ზოგჯერ უვიცობაა, ზოგჯერ უსუსურობაა. ხშირად უვიცობა, მე მგონია. ალბათ საკუთარი ენის სათანადო დონეზე არ ცოდნა მაინც. არა, იცით რა არის ენა, ხო თქვენ გახსოვთ იოანეს სახარება როგორ იწყება, რომ დასაბამიდან იყო სიტყვა, სიტყვა იყო ღმერთი იყო სიტყვა. როგორც კი სიტყვა არ იქნება ღმერთი ამა თუ იმ ერისთვის, დამთავრებული ამბავია და ამას გადაგებს დიდი ილია, როცა ის ამბობს.
მამული ენა სარწმუნოება იქ ჩანს ყველაფერი ეს ნიშნავს ენის ასე ვთქვათ დიახ აა ძალიან ბატონო მინდია რომ ყველანაირად უნდა შევეცადოთ რომ აი ამ ყველაფერს აღუდგეთ წინ აი რა ფორმით ვთქვათ მეგეთქვით და ესე თუნდაც ჩვენი დიალოგი ახარ ნუ რა რამდენიმე ფორმა ესეც ერთ-ერთი ფორმა მაგრამ აი კიდევ რა შეიძლება გაკეთოთ ვთქვათ ენას ვიდრე ენათ მეცნიერების ხრიდან ვთქვათ იმ სახელმწიფოს არ ვიცი ქვეყნის სახელმწიფოს ხომია ვიდრე ქვეყნის ხელისუფლება არ მიიღებს უმკაცრეს ზომებს საიმისოდ რომ აიგრძელოს ყოველივე რაც აკნინებს ჩვენი ენის სტატუსსა და მდგომარეობას მანამდე არაფერი არ გამოსწორდება. სად გინახავ თქვენ საქართველოს გარდა რომ არ იყოს თქვათ ქართული წარწერა რეკლამო და იყოს ინგლისური, ფრანგული და ასე შემდეგ. მე ვენაცვალე ინგლისურსაც, ფრანგულსაც ყველაფერი, მაგრამ ქართულში ვერ გავცვლი ახლა ბუნებრივი ახლა. ქართული უნდა იყოს ასე ვთქვათ Uber alles. ისე დაიღო ყველაზე მაღლა რა. აი მე თვითონაც ახლა ვიხმარე არასწორი გამოთქვა. მაგრამ სასიამოვნო სწორი გამოთქვა რა. მოხდა ყურის დაფთაფებს. ამაში ესა. არ დაფხრიცაო. ეს უნდა მოხდეს აუცილებლად. ვიდრე ეს არ იქნება, აი ქართული ენის კომისია იყო მე გახლდით მისი წევრი და დიდად მადლობელი ვარ და დიდად საპატიოდ მიმაჩნია. არაფერი ისე საპატიოდ არ მიმაჩნია, როგორც იმ კომისიის წევრობა, როცა მე ვიყავი ამ კომისიის წევრი. ბატონო, კანონმდებლობაზეც მუშაობდით თქვენ და რაკი იურიდიულ ტერმინოლოგიაზე ვსაუბრობთ ალბათ და გენიალური და საოცარი მაგალითი მოიყვანეთ თქვენ საუბრისას, გაიხსენეთ ივანეს სახარება როგორ იწება და რა ძალა აქვს. სიტყვას ხო? აი კანონმდებლობაშიც ალბათ უმნიშვნელოვანესი როლი აქვს სიტყვას ხო? ერთმა სიტყვამ შეიძლება მთლიანად ყირაზე დააყენოს. სიტყვას კი არა, მეცაც გეტყვით ორთოგრაფიას, აი თქვენ იცით. აი ექსტრადაცია და ექსტრადიცია ერთია. ხო, იქ ერთი. ერთი ასოა, მაგრამ ამ ერთი ასოში რამხელა განსხვავება, თქვენ იცით, არა მარტო ტერმინოლოგიაში, არამედ სხვა. ეკატერინე მეორე საბრალიან და ვინიც შეიძლება ეს ანეკდოტია, მე არ ვიცი ნამდვილად იყოს რა, ასე იქ რუსულად, ეხლა ჩვენ თაობა ახალი რუსულს არ იცნობს, იქ არის ასეთი რამე. казниц нельзя помиловать. Сами სიტყვა. თუ დასვამ სიტყვა казницის მერე მძიმეს, გამოა რომ უნდა მოკვეთონ თავი. ან შეიძლება შეწყვეტონ. და ხო. казниц нельзя помиловать. ესე იგი არ შეიძლება, მაგრამ თუ დაწერ казниц нельзя და შემდგომ დასვამ ძიმეს, პამილოც აბსოლუტურად დიამეტრულად საწინააღმდეგოა. ანუ არ დავსაჯოთ და შევიწყალოთ, ხო? სრულიად სხვა. გენიალური. ესეთი ვითარება. ასე რომ თუ კი ძიმის ერთმა გადაადგილებამ შეიძლება ამ ხელაც შულება მოიტანოს, ადამიანის ბედი მთლიანად შეიძლება იყოს დამოკიდებული სიტყვას როგორ იხმარ. აბა. ماشي. როგორ არის, იცით, კანონი შედგება ორი აუცილებელი ნაწილისაგან, ესაა კანონის აზრი და კანონის ტექსტი. კანონის აზრი მთავარია და წარმართველი. თუ აღმოჩნდება, რომ კანონის ტექსტი მიზეზთა გამო ვერ გამოხატავს ადეკვატურად კანონის აზრს, ასეთ შემთხვევაში გამოიყენება პროკრუსტეს სარეცელი. კერძოდ რა, პროკრუსტე იყო ერთი ყაჩაღი, რომელიც გზაჯვარედინზე იყო და თუ მის სარეცელში ვერ ჩაედეოდა კაცი მოკვეთდა ფეხებს და თუ მოკლე იქნებოდა გაჭიმავდა და კაცი. ყალი ისია, თუ კანონის ტექსტი ვითარებისა გამო შეუსაბამო აღმოჩნდა კანონის აზრთან. ასეთ შემთხვევაში უნდა მოხდეს ჰერმენევტიკული წესების გამოყენებით, უნდა მოგეხსენება ჰერმესი იყო ზევსის შვილი, რომელსაც ჩამოქონდა ამბავი, რას გადაწყვეტდნენ ღმერთები ზემოთ. ხო და აი ამიტომ დაერქვა ჰერმენევტიკა განმარტებათა თეორიას, ანუ მოძურებას განმარტებათა შესახებ. ჩვენი მოძურება განმარტებათა შესახებ, ანუ იურიდიული ჰერმენევტიკა ჩვენ გვასწავლის უამრავ მეთოდს თუ როგორ უნდა მოხდეს მიღწევა იმისა, რომ გავიგოთ რა არის ნამდვილი აზრი და როგორ შეუსაბამოთ მას ტექსტი. თქვენ ძალიან საინტერესო რესპონდენტი ბრძანდებით, ძალიან საინტერესო მოსაუბრე და ალბათ დიდი სრული გვექნება მომავალში, რომ უკვე კასტუმრები სიამონები გასაუბრეთ. აი, დაახლოებით 20 წლიანი მოღვაწეობა გამოგდით, ხო, როგორც პირველი მოსამართლე, 10 წელი საქართველოში, 10 წელი ევროპაში ბრძანდებოდით და საინტერესო ისტორიის მოყოლა შეგეძლებათ თქვენ და არ მინახავს როცა მე ქართული ოცნების საზოგადოებრივ მას მიმართულება. ერთი ისტორია შე დაახლოებით 2 წუთი გვაქვს. ყველაზე საინტერესო რაც აი ამ, ნუ შეიძლება ესე ვერ გამოარჩიოთ, მაგრამ რაღაც საინტერესო ისტორია რომ მოგვიყვეთ, აი თქვენი აი ამ უი ძალიან ბევრია, მაგ თავის ისტორია. ვერ იქნება დაწუნებული ვარ, მაგრამ რაღაცა ისეთი ჩვენი მაყურებლისთვის ჩვენთვისაც საინტერესო. უცხოეთში მუშაობა მომეხმარა ქართული ტერმინოლოგიისა და ქართული ენის ასე ვთქვათ გამდიდრებაში. მაგალითად მახსოვს ერთხელ ცოტა ისეთი სიტყვა სექსოლოგიიდანა თუ შეიძლება ისე ითქვას,
უსაყვე დურეს ჩვენს ქეფიეს, იყო ასეთი სელი დოლე, შესანიშნავი მცოდნე ლონდონის ეკონომიკური სკოლის აღზრდილი და ძალიან გავლენიანი ქალი მილიონერის ცოლი. Და უსაყვე დურა თავმჯდომარემ ჟან-პოლ გოსტამ, რომ რატო იხმარეს სიტყვა კოიტუსი. კოიტუსი ნიშნავს იმას, რასაც რუსულად ქვია სავაკუპლენი, ანუ მამაკაცისა და ქალის, ასე ვთქვათ, გაერთიანებას. შერწყმას, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად. Да, მე იმ წუთში გამახსენდა რა შეიძლება იყოს ქართულად და აღმოჩნდა რომ თვით პეტია ქავთარაძესაც კი თავის ლექსიკონში ჰქონდა ნახმარი სიტყვა რომელიც არ შეესაბამება ამ ფიზიოლოგიურ აქტს ფაქტობრივად და ჰქონდა ნათქვამი შეუღლება შეუღლება ეს სოციოლოგიური სოციალური დახასიათება როცა ერთ უღელში შეყოფს თავს ქალი და მამაკაცი ახლა უკვე ორი მამაკაცი შეიძლება იყოს და მეთმა დაგვიფაროს ბატონო მინდია და ხო რათა იმათ ერთობლივი ცხოვრებით შექმნან ოჯახი და ასე შემდეგ და მე რე ავდექი ჩემო ბატონო დავიწყე ამის ძიება ვერაფერი ვერ შევძელი ძალიან გამიჭირდა და ბოლოს აღმოჩნდა მე რე ისეთი რამ რომელიც ვეღარასდროს ვეღარ დამკვიდრდება მაგრამ ვეფხისტყაოსანში აღმოაჩინე ესეთი სიტყვა როგორც არის შექმარება და შენაქმარი აღმოჩნდა რომ სიტყვა ბავშვის შვილის ასე ვთქვათ პირშოს სინონიმი არის შენაქმარი და ეს შენაქმარიც კიდე თავის ფესვები აქვს და საიდან წამოდგა. ასე რომ მე ის თქვა მინდა იცით? ვაი თუ ეს ტრაბახში გადაიზარდეს, მაგრამ ადამიანი რომელიც თავის დარგს ემსახურება, თუ ნიადაგა არ ეძიებს შესაბამის სიტყვებს იმ აზრების გამოსახატავად, რომელიც ქმნის იმ დარგის სპეციფიკას, ისე ის დარგი დაიშტიტება და აუცილებლად დაგნინებას მიეცემ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ბატონო მინდია. ჩვენი თაობის პრობლემა მაინც არის ის, რომ ზედაპირულად უდგებით ძალიან სერიოზულ საკითხებს, არ ვუგრმავდებით და ამან მიგვიყვანა ალბათ იმ პრობლემებამდე, რაზეც ახლა დღეს ჩვენ საუბრობთ. და გეზვირფასებოდეს, იცით, რამე თუ არ გეზვირფასება, რა თქმა უნდა იმას ვერ. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. მეც მადლობელი ვარ ძალიან. გაგაცილებთ ცოტა ხანში ბატონ მინდია, ტელემაყურებელს კი შევახსენებთ იურიდიული ტერმინოლოგიის დღევანდელ მდგომარეობაზე. სტუდიაში საუბრობდა სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ყოფილი მოსამართლე, საქართველოს უზენაესი სასამართლოს ასევე ყოფილი თავმჯდომარე, იურიდიული სამართლის დოქტორი პროფესორი ბატონი მინდია უგრეხელიძე.